მგონი დრო არის უკვე რომ ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთეს ნავთობის ფასების მიმოხილვით. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მე ესეც დავაკვირდი პირადი მოხმარებიდან გამომდინარე, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ზოგიერთ ტიპის საწოვის ფასი კიდევ გაიაფებულია. შენგან გადამოწმებული მონაცემები რას ამბობენ? კი ბატონო, ცეცხლიდან ნავთი ნამდვილად არ გვაქვს, მაგრამ ნავთობის ფასებზე აუცილებლად მოგიყვებით. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ნავთობის ფასმა საერთაშორისო ბაზარზე სამწუხაროდ მოიმატა. ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟაზე ფასი დაახლოებით $2.5 გაიზარდა და როგორც ეკრანზე ხედავთ, მისი ფასი $58.5-ია. ტრადიციის ამებ დაახლოებით იგივე მოხდა ლონდონის საფონდო ბირჟაზეც. გასულ კვირას ნედლი ნავთობის ფასი $75 და $0.74 შეადგენდა. დღეს კი როგორც გრაფიკზე ხედავთ, ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება $67.16-ია. საინტერესოა განვიხილოთ ფასზე მოქმედი ფაქტორებიც. როგორც ჩანს, ნავთობის გლობალური ბაზარი გასული პერიოდის განმავლობაში მიყენებული ფინანსური ზარალის ანაზღაურებას ცდილობს, რის გამოც ოპეკის წევრმა ქვეყნებმა კვლავ შეამცირეს ნავთობის მოპოვების რაოდენობა. შესაბამისად, მათ ზემოქმედება მოახდინეს ბაზარზე და ფასებიც ზემოთ წავიდა. CNBC წერს, რომ კვლევის მიხედვით თებერვლის თვეში ოპეკის ქვეყნების მხრიდან ნავთობის წარმოება 4 წლის მინიმუმზე დაეცა, რაც იმას ნიშნავს, რომ ნავთობმომპოვებელი სახელმწიფოები აქტიურად იბრძვიან ნავთობის ფასის გაზრდისთვის. აქვე გეტყვით იმასაც, რომ გააქტიურდა ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომის შესახებ მოლაპარაკებები. ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ჩინეთის ერთ-ერთი მოთხოვნა ამერიკის მხრიდან ნავთობის მოპოვების შემცირება იქნება. შესაბამისად, ფასი მომავალში შესაძლოა კიდევ გაიზარდოს. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ ცხადია, ყოველკვირეულ მონიტორინგს გავაგრძელებთ და ჩაგაყენებთ საქმის კურსში. რაც შეეხება საქართველოს ბაზარს, ბენზინის ფასის კლება უკვე მეოთხე კვირა არ ჩერდება. ამჟამად ხუთივე მთავარმა ნავთობკომპანიამ გააიაფა, როგორც პრემიუმის, ასევე რეგულარის საწოვი. კლება 3-6 თეთრი შეადგინა და ჩაშლილოთ ამ მონაცემებს ეკრანზე ხედავთ. რამდენიმე კვირის წინ, როდესაც პირველად გავაკეთეთ ნავთობის ბირჟის მიმოხილვა, პრემიუმის ტიპის საწოვების მინიმალური ფასი $2.48 იყო, ახლა კი $2.32-ია. შესაბამისად, დაახლოებით ერთ თვეში პრემიუმის ტიპის ბენზინი 16 თეთრით გაიაბდა. რაც შეეხება რეგულარს, მისი ფასი ერთი თვის განმავლობაში 13 თეთრითაა შემცირებული და ამჟამად მისი მინიმალური ფასი ტოპ 5 ნავთობკომპანიის ბენზინგასამართ სადგურზე $2.22-ია. ტრადიციულად მინიმალური ფასები და შესაბამისი კომპანიები გამოყოფილია გრაფიკზე. გასულ კვირასაც აღნიშნეთ და ახლაც გავიმეორებთ, რომ თითოეულ ნავთობკომპანიას გააჩნია საკუთარი იგივე ფასდაკლების თუ დაგროვებითი ბარათი, რისი გამოყენების შემთხვევაშიც არსებული ფასები კიდევ უფრო იკლებს. თუმცა ეს ინფორმაცია ჩვენთვის არაა ხელმისაწვდომი და თუ კომპანიები გამოხატავენ ამის გამჟღავნების სურვილს, ჩვენ აუცილებლად გავაჟღერებთ ამ ინფორმაციას და ჩვენს ტელემაყურებელს სრულ სურათს შევთავაზებთ.